თქვენი აზრით, შექმნილ ვითარებაში არის თუ არა გამოსავალი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება? ამ კითხვით დღეს პალიტრატივი საზოგადოებას მიმართა. არა მგონი, მე მგონი შეიძლება გამოსავლის მოძებნა, თუ ჭკვიანურად დავსდებით და მოვიფიქრებთ ყველა და ერთსაც რა უნდა ვაკეთოთ. აუცილებელია უნდა ჩატარდეს. რა ვიცი, ისევ სიახლეს რამეს. ფიქრობ რომ არ არის. იმიტომ რომ აი თითქოს არ არის იმის პირობები რომ პატეოსნად ჩატარდება. საპარლამენტო არჩევნების ჩატარება ჩემი აზრით არანაირ შედეგს არ გამოიღებს და არა აქ აზრი ამ ეტაპზე. არა, ვადამდელი არა. ну, რა ვიცი, უნდა დავაცადოთ ალბათ. არა, რაღაც არჩა, უნდა მოვითფინოთ და უკეთესად იქნება საქმე. მე ვფიქრობ, რომ კი, აუცილებელია ვადამდელი. შეცვლით არაფერი, მაგრამ რაღაც გამოსავალი მაინც იქნება, იმიტომ რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ ამჟამად და ცვლილებების შეტანა აუცილებელი იქნება ამ შემთხვევაში. ვერ გეტყვით, თავიდან ყველა სიმჯერა და ყველა მიმართ ისეთი განწყობით ვარ და მოულენდა მერე შედეგი ნული. აი ეგ ამბავი და რა ვიცი, აბა ვინ იქნება უკეთესი? ვერ უსაზღვრავ. მეგონა ივანიშვილის მოსვლა ყველაფერს გამოასწორებდა, მაგრამ კი ვხედავთ. ალბათ კი, ახლა დავფიქრდი ცოტა უფრო ღმათ, ვიდრე თქვათ ტელევიზორს რო უყურებ და მერე გადავდივარ სხვა საქმეებზე. ახლა ჩამაფიქრეთ და ალბათ გამოსავალია, რომ შეიცვალოს შემადგენლობა, ანუ ხელმძღვანელი პირები და იქნებ უფრო კომპეტენტური ხალხი მოვიდეს ჩემი აზრით და უფრო სწორი გადაწყვეტილება მიიღო, რისი გაკეთება შეიძლება ამ შემთხვევაში. არა მგონია. იმიტომ რომ ახალი პოლიტიკური ძალა არ არის მზად ალბათ. ძირეული ძრები რომ მოახდინოს ქვეყანაში. ყველა პარლამენტმა თავისი ვადა ამოწუროს და საკონსტიტუციო ფარგლებში ვიცხოვროთ. იმიტომ რომ ამდენი დარღვევა კონსტიტუციის უკვე ალბათ გამართლებული აღარ არის.